ბათუმს ველო გადაადგილების გენგეგმა მზად აქვს. შესაბამისი ინფრასტრუქტურის მოწყობა მომდევნო წლიდან უნდა დაიწყოს, თუმცა როგორც აღმოჩნდა, სამუშაოების დაგეგმარებისთვის თვითმმართველობამ კიდევ უნდა შეკრას სამუშაო ჯგუფი, შეადგინოს დამატებითი დოკუმენტები და მხოლოდ შემდეგ იზრუნოს მისი განხორციელებისთვის სახსრების მოძიებაზე. გეგმა, რომელიც უკვე მხარდაჭერილია, ველოსისტემის მდგრადობის აუდიტს მოიცავს, რაც ველომოყვარულებს მოსწონთ. ოპოზიციას კი მისი განხორციელება აეჭვებს. თამარ კიკნაძე არკვევდა. ეს ერთ-ერთი ქუჩაა ჭაობის ადმინისტრაციულ უბანში, სადაც ველობილიკი მონიშნული არაა. ბათუმის საკრებულომ ველო გადაადგილების გენერალური გეგმა გასულ კვირას დაამტკიცა. გეგმის მიხედვით მერიამ 66 კილომეტრი ველობილიკის მოწყობა მომდევნო 7 წლის განმავლობაში უნდა უზრუნველყოს. გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოება GIZ-თან 2020 წელს გავაფორმეთ მემორანდუმი Mobility for Cities პარკლებში. იყვნენ ასევე უკრაინელი ექსპერტები ჩამოსული, იღებდნენ ამ პროცესში მონაწილეობას. უკრაინა ჩვენთვის სანიმუშო მოდელივით იყო, ასე ვთქვათ, და რა თქმა უნდა გვეხმარებოდნენ საერთაშორისო ექსპერტები. ველოსიპედებისთვის სპეციალური სავალი ნაწილების მოწყობა მომდევნო წლიდან უნდა დაიწყოს. ამჟამად კი მხოლოდ პრიორიტეტული ქუჩების მონახაზი არსებობს. გეგმას კონკრეტიკა, თუ რომელი ქუჩიდან დაიწყება და როგორ გაგრძელდება სამუშაოები, არ ახლავს. დეტალებზე თვითმმართველობა ბიუჯეტის დაგეგმარების პარალელურად უნდა შეჯერდეს. რაც უკვე არსებობს ველოქსელი, იმათ შორის რო დაკავშირო, ზოგან არის წყვეტა მოგეხსენებათ, ისინი რო დავაკავშიროთ პირველ ეტაპზე და ცენტრალური ქსელიდან რო დავიწყოთ გაფართოება. პირველი ეტაპი ეს არის, იქ არის სამ პრიორიტეტად ქუჩები დაყოფილი, არის მაგალითად ჯავახიშვილი, ფიროსმანი, ბაგრატიონი პრიორიტეტში გადის. ჩვენ ასევე გვაქვს გათვალისწინებული სამუშაო ჯგუფის შექმნა, რომლის ჩართულობითაც მოხდება დაგეგმვა ამ ყველაფერს. ჩვენ გეგმავთ, რომ ამ წელს დავიწყოთ სამუშაო ჯგუფის შექმნაზე მუშაობა, ისევე ექსპერტები დაგვეხმარებიან, ვინ მოვიწვიოთ. ველოქსელის მოწყობა ქალაქისთვის უმტკივნეულოდ რომ არ ჩაივლის ფაქტია. ინფრასტრუქტურის მშენებლობა უკვე კეთილმოწყობილი ქუჩების გადაგეგმარებას მოითხოვს. არაა გამორიცხული შეიცვალოს მოძრაობის მიმართულებები, შემცირდეს საპარკინგო ადგილები, დაბრკოლება გახდეს გარევაჭრობები, ტროტუარზე არსებული მიშენებები და სხვა. თავისთავად დაგეგმის პროცესში მოგვიწევს, რომ რაღაც ხელახლა გავაკეთოთ ინფრასტრუქტურა, თუმცა აქვე არის შემოთავაზებული რეკომენდაცია, რომ ქუჩები, ახალი ქუჩების რეაბილიტაცია მოწყობის პარალელურად მოხდეს ამ ველო ინფრასტრუქტურის განვითარებაც. მან ფაქტურად შეისწავლეს სიტუაცია და იმის მიხედვით არის შემოთავაზებული ეს ყველაფერი. ანუ ამის პარალელურად შეიძლება გამოიწვიოს რაღაც თვითონ მოძრაობა, ისე და რეგულირდეს, რომ ამ შესაძლებელი იყოს ამ ველო ინფრასტრუქტურის მოწყობა. სანამ კონკრეტულ ღონისძიებას შევიმუშავებთ, უნდა მოხდეს სამუშაო ჯგუფის ჩართულობით ეს ყველაფერი და ასევე ისე უნდა იგეგმება, რომ ოპტიმალური იყოს. ბათუმში ადამიანების ნაწილი ველოსიპედს სეირნობისთვის იყენებს და არა როგორც ტრანსპორტს. თუმცა ველობილიკები უკვე ჩანს საგზაო სატრანსპორტო სისტემაში, რასაც ველომოყვარულები წინ გადადგმულ ნაბიჯად აფასებენ. ახლა მათთვის მნიშვნელოვანი სწორედ ქალაქის უბნების ერთმანეთთან დაკავშირების უზრუნველყოფაა. ეს ქსელური მიდგომა, ზოგადად არის დასავლური მიდგომა და შესაბამისად ეს გეგმაც საიამ რეკომენდაციას იძლევა. რომ მაგალითად ძველი ბულვარის ტერიტორიიდან ველომომხარებელს შეეძლოს ბაგრატიონის ქუჩაზე გადაადგილება და ახალ ბულვარშიც გადაადგილება და საბოლოოდ კი ბატონო და საბოლოოდ მიზანი არის, რომ ესე ვთქვათ, მატარებლის სადგურიდან აეროპორტშიც მოხვედრა ველოსიპედით გახდეს შესაძლებელი. ამ გეგმამ ერთგვარად საფუძველი უნდა დაუდოს მთლიანი ქალაქის მოცვას და ალბათ ერთადერთი რეკომენდაცია არის ის, რომ ეს გეგმა გახდეს სატრანსპორტო პოლიტიკის განუყოფელი ნაწილი. ველო ინფრასტრუქტურა ქალაქში ნულიდან არ იქმნება, თუმცა რაც წლების წინ გაკეთდა, ოპოზიციის შეფასებით ქალაქმა ვერ განავითარა და ვერც შეინარჩუნა. ამიტომ პროექტს უნდობლად უყურებენ. ერთი ველოთი მეტიც არ მომატები ამ ქალაქს და მეორე ინფრასტრუქტურული სამუშაოები, რომლებიც აქამდე ჩაატარეს, მაგალითად ჭაობის დასახლებაში ერთი ახალი ველობილიკიც არ გაუკეთებიათ. რაღაც სისულელეებში ხარჯავენ ეს ადამიანები დროს. ეს არის კიდევ ერთი მორიგი დოკუმენტი, რომელზეც იმსჯელენ და საბჭოთა კავშირში ჩარჩენილი ადამიანები არიან ესეი. მე რეალურად ვერ ხედავს პრობლემას. პრობლემა რეალობა არის დღეს, რომ რაც გვაქვს იმას ვერ უვლიან და რაღაც დოკუმენტებს ქმნიან, რომელიც არაფრის მომცემი არ არის. ეს სამოქმედო გეგმა იმისთვისა, რომ შევასრულოთ, იმისთვის შევიმუშავეთ, რომ
შევასრულოთ ეს ყველაფერი, მათ შორის ყველა მხარის ჩართულობით უნდა შევასრულოთ ეს გეგმა. ხა შეიძლება რაღაცები ზუსტად ვერ ისე ვერ მოხდეს, დროში ხდება ხოლმე გაუთვალისწინებელი შემთხვევები, მაგრამ ჩვენ ყველანაირად შევეცდებით, რომ რაც დავსახეთ და დავგეგმეთ, შევასრულოთ. ქალაქი შესაბამისი ინფრასტრუქტურის გამართვას წლებია ელოდება, თუმცა ფაქტია, რომ ამ მიმართულებით კულტურა მაინც დაბალია. ამიტომ მეტი პოპულარიზაციისა და ცნობიერების ამაღლებისთვის ველოგადაადგილების გენგეგმა სხვადასხვა სახის აქტივობების, ტრენინგების, შეხვედრებისა და მარათონების ორგანიზებას ითვალისწინებს.